მომები თქვენს მაყურებელს. ხო, ნამდვილად რთული პერიოდი იყო და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც ამ პროცესში მე დავინახე, ეს იყო სრული უკონტროლობა პოლიტიკური ხელისუფლების, რომელიც არავის წინაშე არ გრძნობს თავის ანგარიშვალდებულებად. ეს არ არის საზოგადოებრივი ჯგუფები, ესენი არ არის ცალკეული სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებსაც მნიშვნელოვანი რამე ეთქმით ამ გვარ საკითხებზე, და ეს არ არის არც საერთაშორისო ორგანიზაციები. ამიტომ ის იზოლაციონიზმი და ჩაკეტილობა, როგორც ადგილობრივ დონეზე, ისე გლობალურად საერთაშორისო დონეზე, არის ერთი ძალიან თვალსაჩინო მაგალითი, რომელიც ამ პერიოდში გამოჩნდა და პრინციპში ამგვარი განცხადებები, რომელიც თქვა იგივე ევროპული ინსტიტუციებთან დაკავშირებით კეთდებოდა ბოლო პერიოდში, პრინციპში ამ სიმძაფრით და ამ ინტენსივობით ჩვენ არ გვახსოვს. პირველ რიგში ალბათ ამას ვიტყოდით. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების მოშლის და პოლიტიზირების ძალიან მძიმე შედეგები. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ისეთი საკითხიც კი, რომელიც ჯანმრთელობის არის სიცოცხლის დაცვის ინტერესს უკავშირდებოდა, რომელიც გარკვეულ სიტუაციებში და თითქმის ყოველთვის პოლიტიკური საკითხიც აღარ არის, ხო, იმიტომ რომ ეს არის ჰუმანისტური, ძალიან ბაზისური პრინციპებიდან გამომდინარეობს, ჩვენ ვნახეთ, რომ მთელი ინსტიტუციური სხეული ხელისუფლების ამ პოლიტიკურ ინტერესს უწორდებოდა და ვერავინ ვერ აღმოჩნდა სახალხო დამცველისა და იგივე სახელმწიფო ინსპექტორის მიღმა, რომელიც განსხვავებულ პოზიციებს გაბედავდა ამ საკითხთან დაკავშირებით. ამდენად ესეთ ორკესტრირებული, ორგანიზებული პოლიტიკური მუშაობა ყველა ინსტიტუციის ძალიან საბაზისო საკითხთან დაკავშირებით. ეს თანამდებობის პოზიციაა. კი, სახალხო დამცველმა ძალიან მძიმე დარტყმები მიიღო. ალბათ კოკა მორგოში აუნდათ რომ იყოს სასურველი ეგ იქნებოდა. ეგეთი პირიუ ჩანს და სახალხო დამცველის როლზე, როდესაც ვსაუბრობთ ამ აი ინსტიტუტების მნიშვნელობაზე, აი ამ ყველაფრის ფონზე, აი რეჟიმის პოლიტიკურ ბუნებასთან დაკავშირებით, რაც გამოჩნდა, არის უარი ცხადი და ნათელი თქვენი აზრით საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ ეს არის უკვე სრულად გაუსაძლისი და აუტანელი რეალობა? ქართული ეცნობის ხელისუფლება, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დაბალი სპექტრის ვნებებით და აფექტებით მუშაობს და მათ მობილიზაციას ახდენს. ხო, მაშინ, როდესაც თქვათ იგივე რაღაცა ძალიან პრობლემური განცხადებები არაერთხელ გაკეთდა, მე ნამდვილად შემეპარა ეჭვი იმაში, თუ როგორ ესმით მათ ჩვენი ხალხის თქვათ ეთიკა, მორალი, ხო? ეს ძალიან მძიმე აღმოსაჩენი იყო ჩემთვისაც და ნამდვილად ეს რევანშის და ანგარიშწორების ეს რაღაც ეს პირველყოფილი ინსტინქტები, ხო, რომლის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება ხელისუფლებამ მოინდომა, ნამდვილად ძალიან მძიმე სანახავი იყო. და ხო, არ ვიცი საბოლოოდ საზოგადოებრივი განწყობები როგორ ლაგდება ამ საკითხის ირგვლივ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბაზისურმა ლოგიკამ, რომ ადამიანი იმსახურებს, ვინც არ უნდა იყოს ის სამართლიან სასამართლოს უფლებას და ღირსეულ მოპყრობას, უმეტესად უფლებას საკუთარ პროცესზე. ხო, მგონი ამაზე ჩვენი საზოგადოების ძირითადი ნაწილი თანხმდება და ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ამ აკუმულირებულმა კრიტიკამ უკვე ჩვენ საზოგადოებაში რაღაცნაირად გარდამტეხი როლი შეასრულა. თამთა, როგორ წარმოგიდგენიათ არჩევნების დაბრუნება, ასე ვთქვათ? ხო, ანუ ერთ მოსაზრებას დავამატებ ზემოთ ნათქვას, რომ საბოლოოდ აი ამ საკითხების ამდაგვარმა შემოტრიალებამ ჩვენ და გოკარგინა შესაძლებლობა, თუმცა ამას ეს შესაძლებლობა უკვე დიდი ხანია დაიკარგა, როცა ქართულმა ოცნებამ, თქვა, სასამართლოს დამოუკიდებლობა გახადა შესაძლებელი, პროკურატურის დამოუკიდებლობა გახადა შესაძლებელი, რომ ჩვენ თუნდაც წარსულს სწორი სახელები დავარქვათ და შეიქმნას ინგვარი სამართლიანი სამართლებრივი ფორმატები ან პოლიტიკური ფორმატები, სადაც გარკვეულ პროცესებს სწორი სახელები დაერქმევა. და მე მახსენდება იგივე სააკაშვილის შვილის, ედუარდ სააკაშვილის განცხადებები, ისევე როგორც ბათიაშვილიშვილის განცხადებები, რომლებმაც არ დაკარგეს რაციონალობა და თქოს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ეს წარსული კობადავითაშვილიშვილის გან ამერიამ ფიქრობ, ხო, უნდა ვიმსჯელოთ ამაზე, მაგრამ ამის შესაძამ სიმართლის ცოდნის და სიმართლეზე შეთანხმების და წარსულის გადაფასების შესაძლებლობების მოშალას, ანუ ის რისახელითაც ეს ხალხი მოვიდა ძალაუფლებაში, ხო, რეალურად მათ ძალიან მალევე ინსტიტუციური და პოლიტიკური საფუძვლები მოშალეს, სადაც ეს გახდებოდა შესაძლებელი. რაც შეეხება მომავალს, ხო, ისეთ ჩვენ ახლა ერთის მხრივ გვაქვს პოლიტიკური, ვთქვათ, გარკვეული დაძაბული თემები, ეს უკავშირდება არჩევნების შეფასებას, ეს უკავშირდება მომავალს,
მომავალ პოლიტიკურ პროცესებს, მაგრამ ის რაც მე ყველაზე მეტად მაღელვებს და რომელიც ფიქრობ რომ შეიძლება ძალიან მძიმე სოციალური კონფლიქტის სახით რაღაც ეტაპზე დაბრუნდეს და აფეთქდეს, ეს არის ძალიან მძიმე სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში, იმიტომ რომ წარმოუდგენელ მასშტაბს აღწევს სიღარიბე მაღალი ფასებისა და ინფლაციის პირობებში. თქვენ იცით რომ რამდენიმე 10%-ით არის გაზრდილი სოციალურად დაუცველი ადამიანების რიცხვი, იმ ადამიანების რიცხვი, ვინც საქართველოდან გაქცევას ცდილობს, ახალგაზრდებისა და არ მხოლოდ ახალგაზრდების, ხო, შრომის უნარიანი მოქალაქეების დიდ ნაწილს მიგრაციაზე უჭირავს თვალი. და ის რაც საბოლოოდ ჩანს, ეს არის ასევე ის, რომ პოლიტიკური პარტიების დიდ ნაწილს, მათ შორის ოპოზიციურ ჯგუფებს, საზოგადოების ფართე ჯგუფებთან კავშირი აქვთ გაწყვეტილი და მათ შორის მათი საჭიროებების დღის წესრიგში დაყენებას და პოლიტიზირებას ვერ ვახერხებთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ერთის მხრივ, ვთქვათ, ესე ძალაუფლების გადანაწილებისა და ბალანსის ლოგიკის პარალელურად, ხო? ამაზე თამთა ზუსტად, იმიტომ რომ მეც მანდვარ, რომ იმისთვის, რომ ქვეყანაში ადამიანებს ჰქონდეთ განცდა, რომ ცხოვრობენ სამართლიან გარემოში და რომ მათი ინტერესები არის ზუსტად წინაპლანზე, იმისთვის სჭირდებათ მათ, რომ იმან წარმოადგინოს, ვისაც ხმას მისცემენ და დღის წესრიგი არ იყოს იმაზე ავტორიტარული რეჟიმის ნაბიჯებს, როგორ უნდა უპასუხოს პოლიტიკურმა კლასმა. ოპოზიციის კრიტიკის ნაწილში შეიძლება დაგეთანხმოთ, მაგრამ თავისთავად იმ მდგომარეობაში უწევთ არჩევნები და ასევე პოლიტიკური დევნა. თუმცა მაინც აქ ვიტყვი ერთ ამბავს, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ შეუძლებელი ხო საბაზისო პირობებია მოშლილი რაღაცა ტიპის ხო დემოკრატიული თამაშისთვის, თუმცა მაინც ვიტყვი იმას, რომ დღეს ერთ-ერთი ფუნდამენტური პრობლემა არის ის, რომ ოპოზიცია თქვა წინა საარჩევნო კონტექსტშიც კი, ანუ არჩევნებამდე, ან რაღაც დიდ ივენთებამდეც, აი ამ მუშაობას, ამ სამუშაოებს არ წევს. ანუ დღეს ძალიან დიდი მიზეზი სოციალური ნიჰილიზმის და ფრუსტრაციის არის ის, რომ პოლიტიკური კლასი საზოგადოებრივ ინტერესებს ვეღარ წარმოადგენს. თუ ეს რეალობა არ შეიცვალა, ნუ ვფიქრობ, რომ ჩვენ შეიძლება უფრო ხანგრძლივ გაჭიანურებულ კრიზისში შევიდეთ და მუდმივად აი ეს რაღაც 20000-იან თუ რამდენი 2000 ხმაწყვეტ და უბნებზე, ხო, ამ პირობებში, ამ დაძაბულობებს. ნუ რა თქმა უნდა, ძალიან რთული ბუნება აქვს ქართული ოცნების ძალაუფლებას. ხო, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის დროს ჩვენ ვიცოდით, როგორ იმართებოდა, სად იყო ძალაუფლების ცენტრები, საიდან მოედინებოდა ავტორიტარული მიდრეკილებები, მაგრამ ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ აი ამ ძალაუფლების წარმოებაში ჩათრეულები არიან, ხო, რაღაცა ადგილობრივი ბიზნეს ჯგუფები, ეპარქიები, კრიმინალური ჯგუფები, არაფორმალური პრობლემური ავტორიტეტები და ამ ძალაუფლებით ბევრი ინტერესთა ჯგუფი სარგებლობს დაშლილად ყოველგვარი იდეოლოგიის, მიზნის, თამაშის წესების გამჭვირვალობის გარეშე. და ნამდვილად ძალიან რთული რეალობა, ანუ უფრო რთულია ამ გვარძალოფლებრივ ქსოვილს ებრძოლო, ვიდრე ის, როცა იცი, რომ იქ არის ძალაუფლება და ვიღაცა ანგარიშებს. და შეიძლება გადაირჩიო, როგორც მოხდა საბოლოოდ. ხო, აი როგორ აღსრამ ყველაფერს, რა შეცდომებს უშვებენ ოპოზიციური პარტიები და როგორ შეიძლება ამის გამოსწორება შენი გადმოსახედიდან? ხო, მე ამ თავარ კითხვას დავბრუნდები, რაზეც საფარ დამეთანხმა ალბათ, ხო, რომ ეხა ავტორიტარიზმთან ბრძოლის დრო არის. მოდი ჩვენ ვერ ულაპარაკებთ ქართული ოცნების ძალაუფლებაზე, როგორც ძალიან კონსოლიდირებულ და ტოტალურად რეპრესიულ ძალაუფლებაზე, ხო? ჩვენ ქართული ოცნების ავტორიტარიზმი არის ჰიბრიდული ავტორიტარიზმი, მაგრამ ჩვენ ვერ ვუტყვით, რომ ეს ხა ლუკაშენკოს ავტორიტარიზმია, ხო? ანუ აქ ბევრი, მათ შორის იმიტომ, რომ კვეთრად სუსტია ძალაუფლება, ის ეკონომიკურ მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. ამიტომაც მე მგონია, რომ ის არც ისეთი ძლიერია სინამდვილეში, თუმცა ის ძალიან რთულია და მასთან ბრძოლის სხვანაირი სტრატეგია საჭირო. მაგრამ ეხლა ჩემთვის მთავარი პრობლემა სად არის, იცით, ამ შელობაში, რომ პირველი, როცა ამბობთ, რომ ადამიანები უნდა გავააქტიუროთ, მათ სჭირდებათ პოლიტიკური ჯგუფები, რომელსაც ენდობიან. ჩვენი ოპოზიციური ჯგუფები არიან ის ჯგუფები, რომლებმაც ააშენეს თავის დროზე ნეოლიბერალური ავტორიტარიზმი და რომლის გარშემოც არსებობს ძალიან მაღალი კრიტიკა და უნდობლობა. მოდი ასე ვთქვათ, ვისაც აკრიტიკებს, იმას ყველაზე ერთგული და ყველაზე მეტი მხარდამჭერი ყავს და ოპოზიციური ელექტორატი საკმაოდ. არა, ოპოზიციური ელექტორატი ჩვენ საზოგადოებაში ზოგადად შეიძლება არსებობდეს, მაგრამ მე იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ არ ვართ
იმ რეალობაში, როცა პოზიტიური, ოპტიმისტური ძალები, დემოკრატიული ძალები ჩვენს ქვეყანაში არსებობენ და მათ შეუძლიათ ახალი ტიპის პოლიტიკის შექმნა. მაშინ რატო ვერ არსებობენ? აი მოდი ამ საკითხსაც მივიღოთ. როცა მე ვსაუბრობ იმაზე, რომ სინამდვილეში პარტიების დღის წესრიგი არის შესაძლებელი სწორედ ლეგიტიმაციის ახალი აგების ლოგიკის და სტრატეგიების აუცილებლობაზე ვსაუბრობ მათ შორის ოპოზიციების მხრიდან. ამიტომ მოქალაქეები არ არიან ინსტრუმენტები და ობიექტები, რომლებსაც რაღაცა ტიპის კომუნიკაციის არხებით ჩართავ და გააქტიურებ, ხო? ჩვენმა მე მგონია, რომ ჩვენი მოქალაქეების დიდი ნაწილი ბრძენია და მათ თვალწინ გაიარა 30 წლიანმა ისტორიამ, რომელმაც მათი ყოფა არ შეცვალა. და ნამდვილად ესეა, ჩვენ მართლა ბაბლში ვართ, რაღაც ურბანული საშუალო კლასის წრეებში, მაგრამ თუ ჩვენ წავალთ რეგიონებში, პერიფერიებზე, სადაც არის სიღარიბე, არ არის კულტურული სივრცეები, არ არის დემოკრატიული სივრცეები, ნამდვილად სხვა რეალობაა. ვიქნახავ ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც გეტყვის, რომ კი არ 70 წლის განმავლობაში მე მახსოვს კარგი ხელისუფლებას და ცუდი ხელისუფლებას. შეგხვდება ბევრი ადამიანი, რომელიც გეტყვის, რომ აი ეს ნეოლიბერალური ხელისუფლება, როგორც ჩვენ მოიხსენია, მათ ძალიან კონკრეტული ხელშესახები ცვლილება მოუტანა და სწორედ ამიტომ აძლევენ ამ პოლიტიკურ პარტიას ხმას. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის ესეც უნდა ითქვას, რადგან შეიძლება თამთა გეკნებათ ნამდვილად, რომ რეგიონებსაც შეეხო ის, რომ რაღაცა გათავისუფლდა რაღაც კრიმინალური ავტორიტეტების ეგავლენისგან, ხო? ის რო ქთამის გადახლა. მე თვითონ ამ რეგიონიდან არ ვისაუბრებ როგორც პერიფერიაზე. მე მაგალითად ხონში დავიბადე. მე შემეხო იმით, რომ ჩავაბარე ისე, რომ მანამდე საერთოდ არ მქონდა ამის რწმენა, რომ მე საერთოდ რაიმე წარმატების გზა შეიძლება მქონოდა იმ ქვეყანაში. მე სახელმწიფო დაფინანსებას მოვიპოვე კონკურსის შედეგად და ბევრი პერსპექტივა გამეხსნა მეც და კიდევ ბევრ ადამიანს და ვერ ვიტყვით, რომ არ არის ზუსტად იმ საარჩევნო მაშინ გამოიხატება შედეგებშიც, რომ არ არის დიდი ჯგუფი, და მათ შორის რეგიონებიდან და ოპოზიციის შედეგებში ეხმათოთ რეგიონებში, რომელმაც ეგ ხელშესახები შედეგები ზუსტად იგრძნო, ძალიან პასიური შეიძლება იყოს ზოგჯერ მათ შორის პროტესტში დედაქალაქის მოსახლეობა და ალბათ ამასაც უნდა გავუსვათ ხაზი, რა ხდება თბილისში. ხო, მოდი პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ კორუფციასთან ბრძოლა, თუმცა ელიტურ კორუფციაზე მაშინაც საუბრობდით, ხო, ან განათლების რეფორმა იყო ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელმაც ეს მერიტოკრატიული, ხო, რაღაც სისტემა შექმნა და ადამიანები ინსტინქტები გამოავლინა და შრომის მოყარე ადამიანები, ხო, რაღაც შეიძლება რომ ვთქვათ წარმატებას მიაღწევდნენ, მაგრამ ეხა აქ იცით რაზეა საუბარი, რომ ჩვენ საბოლოოდ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ვართ პირველ ადგილზე ეკონომიკურ თანასწორობაში, მეგობრებო. ანუ ასეთი ღრმა აცდენა და ასეთი მცირე და მცირე საშუალო კლასი, როგორც საქართველოსია, პოსტსაბჭოთა ქვეყნების ძირთან ნაწილში არ არის. ამიტომაც, როცა თქვათ ახალგაზრდებზე ვსაუბროთ, მოდი ვიკითხოთ, რომელ ახალგაზრდებზე, რომლებიც მომსახურების სფეროში 12 საათი მუშაობენ და 5 ადამიანის საქმეს აკეთებენ და 300 ლარი აქვს ხელფასი, თუ ისინი, ვინც კერძო უნივერსიტეტებში, კერძო სკოლებში დან ჩვენს ურბანულ ელიტას ან საშუალო კლასს ქმნიან. გაჩ ეს ამ ახალგაზრდებს შორის ბევრი საერთო დაკავშირი არ არის. ამიტომაც მე როცა ამ საკითხებზე ვსაუბრობთ, ეს არის ძირეულ პრობლემებზე და ძირეულ კითხებზე დაბრუნების მცდელობა, რომელიც უნდა ვთქვათ, რომ პოლიტიკური დებატებიდანაც და საჯარო განხილვებიდანაც არის განდევნილი, ხო? კი, აი უფრო მე უნდა ხვასტუნებზეც უნდა გადავიდეთ, უბრალოდ არ შემიძლია. უბრალოდ მე მჩებას თაბერძლივ ადამიანო ვისაც ეს აღელვებთ. აი მაგალითად პირველ რიგში შენ გულისხმობ, მაგრამ მაგიდასთან აი ამ კუთხიდან შენ გაღელვებს ეს საკითხი. მაგრამ შენ გამორჩეული შემთხვევა ხარ, იმიტომ რომ ყოველთვის ჩართული ხარ პოლიტიკურ პროცესს აქტიურად აფასებ და მიიჩნევ, რომ ის რაც პოლიტიკაში ხდება, მნიშვნელოვანია. მაგრამ რაც ადვილად შესამჩნევი არის ის, რომ ეს ჯგუფები, მემარცხენე ჯგუფები, პოლიტიკურ პროცესს საერთოდ მიიჩნევენ, რომ თითქოს ყურადღება არც უნდა მიაქციონ, თითქოს სადმე სხვაგან უნდა განვითარდეს, სხვაგან უნდა დაიბადოს ახალი პოლიტიკური ძალები. პრობლემა იქა იმაში სხვა არის, ვისაც ამის ცნება უნდა. ინტერესო მოძრაობების გამოცდილება, მოდი გავიხსენოთ. ესე ისეთ ამაზეც მაინტერესებს შენიაც, რატო აღმოჩნდა, რომ ესეთი მოძალადეს გვერდით აღმოჩნდა ეს ჯგუფი, რომლის გვერდითაც ასე სოლიდარულად იდექით თქვენ? ხო, მოდი ჯერ ვთქვათ, რომ ჩვენ ბოლო წლებში ქონდა ძალიან საინტერესო მოძრაობების გამოცდილებები, მწვანე ფემინისტური მემარცხენე მოძრაობების, თქვათ შეიძლება საუნივერსიტეტო მოძრაობები გავხსნათ, მწვანე მოძრაობები, თეთრხმაურის მოძრაობა, რომლებიც მოახდინეს ახალგაზრდების ძალიან საინტერესო მობილიზება. ოღონდ საშუალო კლასის, აი ეს არ ვისაც ახსენებდი. ეს კერძო სკოლა.
ჩვეულებიდან წამოსული ბავშვების. ხო, ნამდვილად აგეთახმებით. ეს მოძრაობებით და ნამახვანი ყველაზე მეტად მასობრივი მოძრაობა იყო გარკვეულწილად, თუმცა პრობლემური შინაარსითაც. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ მემარცხენების სტრატეგიები სწორია ან ამ მოძრაობების სტრატეგიები საბოლოოდ, მე ძალიან ბევრი კრიტიკა მქონდა ამ მოძრაობების მიმართ, თუმცა ის რომ როგორ მოახშო ამ ინსტიტუციურმა გარემომ, მათ შორის სუსმა და როგორ დაშალა და დაანაწევრა ეს მოძრაობები, ამის პირადი მოწმევა არ მეც და დარწმუნებული ვარ თქვენც ამბევრი რამე იცით. ყველა ისტორიას, ყველა მოძრაობას თავისი ინდივიდუალური ისტორია აქვს, თეთრი ხმაურს თავისი სპეციფიკური ისტორია ჰქონდა. აი ბოლო ყველაზე მასშტაბური შემთხვევა რაც შეეხება ნამახვან ჰესის მთელ მოძრაობას, ხო? აი ამ ნაწილზეც იქნებ ვისაუბროთ, ეს გათიშულობა გამოიწვია იმანაც, რომ ბოლოს ჩვენ ეს ადამიანები ნახეთ ჩამოსულები თბილისში, აქ იმ ხალხის დასარბევად, ვინც თვეების განმავლობაში მათ ხარს უჭერდა. მაგრამ ირაკლი, იქნებ იმის გამო, რომ პროგრესული და დემოკრატიულად მიჩნეული ძალები აღმოჩნდნენ სუსტები ნამახვანის მხარდასაჭერად. ამის გამო ისინი გადაიდგნენ მოძალადისკენ? არა, ამის გამო კონსერვატიული და სხვა ჯგუფები, თქვა ეს რაღაცა გარკვეული პოლიტიკური ზონახრად პოლიტიკური ჯგუფები უფრო აქტიურები აღმოჩნდნენ. და იქნებ თავიდანვე ყოველთვის კონსერვატიული რა? იქნებ თავი და ნოყოვოციკიდან მოდიოდა ეს ყველაფერი. არა, ნამდვილად. და არ იყო ეს რაღაც მინდა ბუნებაში დაბადებული. კონსერვატიულობა, რომელიც შეიძლება ძალიან ნორმალური იყოს და არსებობს ძალადობა. ამათ შორის ტოლობა არ უნდა დავსვათ. ხო, ცხადია. მეორე საკითხი, ქართული მარშე არ არის. ულტრაკონსერვატიული, ულტრამემარჯვენე პოლიტიკის აღზევებაზე მსჯელობენ და იკვლევენ. ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რომ საბოლოოდ და რატომღაც კონსერვატიული ჯგუფები სახალხო ინტერესებთან და გრასრუთთან უფრო ქვემოთ აღმოჩნდნენ, ვიდრე ლიბერალური ჯგუფები, რომლებსაც გონიათ, რომ ბაგაჟ გეთახმები აბსოლუტურად. რომი არიწვის. ბეურგან იყო ამერიკაში შეიძლება მაგდენ გაცხადებული. მედია მათ არ ეკეთებოდა. მალევე დაკარგეს მათ შორის ის მხარდაჭერა ბეურმა ასეთმა ულტრამემარჯვენე ჯგუფმა, რომელიც ესე მოკლედროიანი აღმოჩნდა, თუკი რაღაცა რატო ხედავთ ამ სხვადასხვა ქვეყნებში. უნგრეთში შეგვიძლია ავიღოთ ამერიკაც, ევროპის სხვადასხვა ქვეყნები, უნგრეთში იუბიკი ვიგულისმა და არა ორბანის კიდე უფრო რადიკალური პარტია, ანუ ასე. ხოთ, თქვენ ეს ტენდენცია თვალში შეგეძლო. კი, უბრალოდ ეს რაღაცა, ესეც მარტო ისე არ არის, რომ აი მოიპოვეს და ამას შენარჩუნებს ყოველთვის. ისეთ მედიაში ვერ გადიოდა ნამახვანი რამდენიმე თვე, მე ვარ ამის მოწმე. რამდენიმე თვე ინტენსიურში გაშუქება ხოლმე. ბილიში არ ჩამოვიდა პროტესტი და ის ძალიან მასობრივი არ არის. მასობრივი. ზედმეტი აღთქმებაც კი იყო, ეს აფხრიდანაც შეიძლება კრიტიკა საზოგადოებისა და მედიის რაღაცეში. ამ პროტესტი. წარმოდგენა როგორც ხელში დაბადებული ხო? გვახსოვს ხო რაღაც სიწმინდესთან შეხების ალუზიებით გაკეთებული შეფასებები, რომ ჩვენ რაღაც ძალიან წმინდას შეხებით იქ, როცა ამ ადამიანებზე საუბრობთ და ბოლოს დავინახოთ, რომ ეს ხალხი ჩამოვიდა და კოკა მორგოშიასთან ერთად, რა ვიცი, ხვები ისროლეს. გავიგე რომ იქაც ეს განაცხადება ჩემთვისაც ძალიან პრობლემურია და ვახსოვს მე ამის ახსნა მაქვს და მათ შორის ერთ-ერთი ახსნა არის, რომ ამ ქვემოთ საზოგადოებრივ ინტერესებთან დემოკრატიული ძალები არ ჩადიან, ვერ ჩადიან და რა თქმა უნდა ამ სივრცეს იკავებენ. მე არ ვიყურებ ამ ადამიანებს, როგორც